დილა მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო, მოგესალმებათ კახაბერ ცერცვაძე, შუაგულ ზესტაფონიდან, ქრისტიანს დგა, დილა მშვიდობისა. ნახეთ. ჩემი ეზო, სადაც დავიბადე და გავიზარდე. აგერ ყავას მივირთმე, მე ხო ყავისტი ვარ. ნახეთ რა სილამაზეა, ჩემო მეგობრებო. ნახეთ რა სილამაზეა, ჩემ ეზოში აყვავებულა ყველაფერი. ნახეთ დედაჩემს რა სილამაზე აქვს გაკეთებული. ასე რომ ჩემო მეგობრებო, დღეს ძალიან მაგარი დღეა, აღდომა არის და ყველას მინდათ მოგილოცოთ და ვინც ვერ შეხვდით თქვენ ოჯახებში, მალე შეხვედრილიყავით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ემიგრანტია საქართველოდან წასული და ღმერთს ვთხოვ, რომ მალე შეხვედრილიყავით თქვენ ოჯახებში. გაიხარეთ და წარმატებული დღე მინდა და გისურვოთ თქვენი კახაბერ ცერცვაძე შუაგულ ზესტაფონიდან. კიდევ ერთხელ ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად გაიხარეთ. ვიყვარხართ ყველა.